ეკონომიკური ექსპანსიის პარალელურად გრძელდება მცოცავი ოკუპაცია. ომიდან 15 წლის შემდეგაც რუსეთი განუწყვეტლივ იტაცებს საქართველოს ტერიტორიებს. ხელისუფლებისთვის არ არის პრიორიტეტული საკითხი შიდა ქართლში შექმნილი უმძიმესი ვითარება. მოსახლეობა ყურადღებას ითხოვს. საოკუპაციო რეჟიმის გეგმის მიხედვით მონიშნულია მიწები, რომელიც შესაძლოა საოკუპაციო ხაზში გნით აღმოჩნდეს. რუსი ოკუპანტების განახლა ჩვენ 50 მეტრი გვაშორებს. ეს საცვალთვალო კოშკი პუტინის ჯარმა აქ ხურვალეთში 2019 წელს, ანუ რუსეთ-საქართველოს ომიდან 11 წლის შემდეგ ჩადგა. სწორედ მაშინ იყო ხურვალეთში რუსული რეგულარული არმიის შემოტევა. ოკუპანტების შემოსვლის შემდეგ ხურვალეთის ნაწილი მოსახლეობისგან დაიცალა. აქ პოლიციაც აღარავის უშვებს, თუმცა საკუთარ სახლს დღემდე ართმევს ნორა ბატონიშვილი. ეს იმის მიუხედავად, რომ საკუთარ ეზოშიც კი ვეღარ გადის. 2 წლის შემდეგ ბახში, რომელიც საკუთარი ხელით გააშენა, პირველად გასვლა ჩვენთან ერთად გაბედა. ერთხელ მივდიოდი და სამ ნიჯზე მადღობესთან და იმ შემდეგ მე გადმოვიტანეთ აქ. რუსები? ჰო, ნიჯზე. ოკუპანტების მუდმივი წნეხის ქვეშ ცხოვრება მისთვის გაუსაძლისია, თუმცა ორმაგად მძიმეა, რომ ხელისუფლებამ ომგამოვლელი სასწრაფო სექტანი მიატოვა. ფული ვისესხე, ეხლა პენსიიდან უნდა ვიხადო. მეორედი და წამლების ფულით მაინც თუ გეხმარებიან. ვინა? ვინმე სად? ვინმე მოდის აქ? აი მარტო შემეკითხე. ვინმე მოვა ეხლა აი თქვენ თუ მოხვალთ და აი ეს კაცი. ხურვალეთი ის ადგილია, სადაც მცოცავი ოკუპაციის შედეგი ყველაზე კარგად ჩანს. სოფელი, რომელიც 2008 წლის შემოჭრის შემდეგ რუსულმა არმიამ დატოვა, 11 წლის შემდეგ ნაწილობრივ ისევ დაიკავა და გაჩერებას არც აპირებს. ბოლოს რუსები აქ 14 ივნის შემოიჭრნენ და სოფლის სიღრმეში მავთულხლართები გააბეს. შედეგად ხალხს კიდევ უფრო მეტი ბაღი და საძოვარი წართვეს. ბევრი ჩამოვიდა, მაგრამ რა. წავლე, მაგრამ როდის წავლე? ვინმე ჩაბოდეს, გაკითხავთ თავრობიდან. ჩემი მეუღლის мама იმ სოფელში ცხოვრობს და ჩვენ 2008-2012-ში გადავდიოდით იქით ჩვეულებრივად. დგანან რუსები და არავინ არ იცავს, ვერავინ ვერ დაიცავს. ამობენ რომ ჩვენ გვეშინია მაგრამ შეიძლება მოვიდეს და თავი დაგვაჭრას. ანუ ავტომატით ჩაგვცხრილოს, ვინ არის პატრონი. ერთადერთი ვინც ოკუპანტებს არ უფრთხის ვალია ვანიშვილია. დათა პაპას გარდაცვალების შემდეგ ის მავთულხლართით გაყოფილ სახლში მარტო ცხოვრობს. ოკუპაციის სიმბოლოდ ქცეული ოჯახის მაგალითზე ყველაზე ნათლად ჩანს, რომ კრემლის მიზანი ქართული მიწა წყლის ისე წართმევაა, რომ სახლებთან ერთად ოჯახებიც გახლიჩოს. აღარ მოდიან ისე? აინენ, ეხლა ახლებიან. დადიან, გაწუხებენ? ეხლა 1 საათი შემდეგ გაიარებენ. 9-12 საათს გაიარებენ. 3 საათს გაიარებენ. ვალია ბებოს მონათხრობს, ოკუპანტები ამ ჯხურიდან ისმენდნენ და გვაკვირდებოდნენ. იგივეს აკეთებენ ორად გაყოფილ სოფელ ზარდიანტკარშიც. დვანში კი 2013 წელს, ანუ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმები და 5 წლის შემდეგ მავთულხლართები ისე გააბეს, რომ სამი სახლი ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოაქციეს. 50 ოჯახს კი 80-მდე ჰექტარი მიწები წაართვეს. 2009 წლიდან დღემდე ოკუპანტებმა დამატებით 70 კილომეტრამდე ტერიტორია წაიღეს. უფრო გასაგებად რომ ვთქვათ, ეს ქუთაისის ხელა ტერიტორია. საოკუპაციო ხასთან ცხოვრ ხალხს წაართვეს ტყეები, სასოფლო სამეურნეო მიწები და საძოვრები. იტაცებენ საქონელს, ადგილობრივებს კი შეშისა და ლუკმაპურის გარეშე ტოვებენ. იქნება ავიდე, სასაფლაო არის ჩვენი, ჩვენ ტერიტორია არის. ხომ უნდა მივიდეთ? საფლავზე რო ავიდეთ, დაგვიჭერენ წამიყვანენ. ეს შეიძლება? ერთ მოსვლას წასა ხან ვიმამცებს. ხან ნაღარში დიდი. არა, თონ თავა. ხედან თბილად კაბინეტში ბილსკამებზე და სოფელი არენაგულებად. ერთმორწმუნემ ტერმა ქართოლებს სალოცავებით წაართვა. ეს ყველაზე კარგად კირბალსა და ბერშუეთის მაგალითზე ჩანს. აქ არც ბანერებია და არც მავთულხლართები. ანუ საოკუპაციო ხაზი პირობითია და სადამდეს უნდათ იქამდე ჩამოდიან. სალოცავად ტაძრებში ასული ხალხი იმდენჯერ გაიტაცეს, რომ ხალხი ეკლესიაში ასვლას თავს არიდებს. ამ სალოცავში დადიხართ? თუ ჯერ ალერმანდას გესაში და ის არის ახლა. ამ დაკერე იმათი. აქ იჭერენ უკვე. ანუ იმ სასაფლაოზე ასვლაც უკვე საშიშია. კი. მე ნახევარზე რა, ნახევრის ნახევარი მოყოლილია. შეიძლება მოვიდნენ წაგიყვანო, შეიძლება იყვნენ. ახლა მაინც საშიშია ჯერჯერობით ისე. მეუღლე გაიტაცეს ჩემი 6 ადამიანი, ისე რომ არც ვიცოდით, კუდრები იყვნენ, ცოცხლები იყვნენ, 10 დღე ტყვეობაში ხავდათ.
გატაცების სტატისტიკასაგან გაშვა საოკუპაციო ძალებმა აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის მიმართულებიდან 15 წლის განმავლობაში 3400-ზე მეტი ადამიანი გაიტაცეს. მოკლედ დავით ბაშაროლი და ქართველი მებრძოლი არჩილ ტატონაშვილი. მომაკვდავ მდგომარეობაში დააბრუნეს გენადი ბესტაევი. ამ დრომდე ოკუპანტების ტყვეობაშია ქართველი ჯარისკაცი მამუკა ჩხიკვაძე, სეპარატისტული აფხაზეთის დროშის დაწვისთვის დასჯილი ირაკლი ბებუა და ქრისტინე თაკალანძეც. ყველაზე მეტი ჩვენ პატრასოფენა 99 კაცია წაყვანილი დაჭერილი ცხინვალის ციხეში და გამოშვებოდა. ლომისის ეკლესია გვაქვს. კარები აგვიჭედეს. რუსმა ოკუპანტებმა კარები აგვიჭედეს. რუსმითა რო არ შევსულიყავით ჩიგანა არ მივიდეთ. ხუჯერ ვიყავით დაკავებული. ხუჯა გაგიტაცეს. საიდან? ჩვენს წინაპრების მოპოვებულ თის და ბარის ადგილიდან რას აღწევს რუსეთი გატაცებებით და შიშის დათესვით, საოკუპაციო ხაზთან 60 კვადრატული კილომეტრი უკაცრიელი გახადა და მისატაცებლად მოამზადა. ეს შიშის ზონები არის ზუსტად ამ ტერიტორიის გარეთ არსებული ჩვენი კონტროლირებადი მიწაწყალი, რომელსაც სამწუხაროდ ჩვენ ვეღარ ვაკონტროლებთ. იქ უკვე არც პოლიცია შედის და შესაბამისი სტრუქტურები არ ეკარებიან ამ ტერიტორიას. გამეორდების არის 60 კვადრატული კილომეტრი, იგივე 60 მილიონი კვადრატული მეტრი. შიშის ზონები გააუკაცრიელეს, ომის შედეგად კი 189 სოფელი მიიტაცეს და მალევე ქართული იდენტობის გასაქრობად ქართული სოფლების რუკიდან წაშლა დაიწყეს. ნაწილი სოფლები ტყეებად აქციეს, ერედვი ნაგავსაყრელად. ქემერეთის დანგრეულ ქაშუეთის ეკლესიაში სამხედრო ნაგებობები ააგეს. ძარწემში, ხუმსარეთში, თამარაშენსა და დისევში ნასოფლარებზე სამხედრო ბაზებია, ისევე როგორც ახალგორის დიდი ნაწილი რუსულ ბაზას უკავია. ბაზების კადრები ფორმულას ანტისაოკუპაციო მოძრაობა მიაწოდა, რომელიც ოკუპანტების გადაადგილებას ხელისუფლების ნაცვლად მუდმივ რეჟიმში აკვირდება. ოკუპაციის ხაზის გასწრება, ესეთი ბაზები არის 14. თუ არ ჩავთვლით სიღრმეში არსებულ დანარჩენ 31 ბაზას, ჯამში 55 ბაზა. აი ამ 14 ბაზაზე მხოლოდ ორი ასეთი ტიპი სამეთაურო მანქანა და მცოცავი ძალა ძალიან შემცირებულია ჩვენი აკვირვებების საფუძველზე. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან შემცირებულია. ფაქტობრივად ბაზებზე, აი 20-ის დონეზე არიან დარჩენილები, ხოლო ერთ-ერთ ყველაზე დიდ ბაზაზე, რომელიც საქართველოში აქვს განლაგებული, იქ სულ რაღაც 300-დან 400-მდე ჯარისკაცი ყავდა. 15-წლიანი ოკუპაციის ისტორია აქ არ სრულდება. კრემლს უკვე დამტკიცებული აქვს გეგმასა და შავი თეთრზე წერია, რომ დამატებით 208 კვადრატული კილომეტრი, ანუ 1/2 თბილისის ხელა ტერიტორიის დაპყრობას აპირებს. საოკუპაციო ხაზს ქვეყნის სიღრმეში ისე გადმოწევენ, რომ დავკარგავთ ოძის, მიაქვთ კირბალის, ზემონიქოზის და ბერშუეთის დიდი ნაწილი. საოკუპაციო ხაზი გაევლის ცხვილოს ციხესთან, მავთულხლართები მიუერთდება სოფელ გორაკას. ოკუპანტების მხარეს მოყვება წნელისის სამივე ქართული საგუშაგო. გომისაჩხერის მთაზე 3500 მეტრიან მონაკვეთს ისე გადაკეტავენ, რომ შევლენ ჩორჩანას ტყეში. ხაზი გაევლის ტალკის სიდიდით მესამე საბადოზე და მიუახლოვდება ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის მილსადენს. ხაზს მთავარ ნავთობსაქაჩთან რამდენიმე ასეულ მეტრში გაატარებენ. თრუსოს ხეობაში 47 კილომეტრი მიაქვთ. ლომისას ტაძრამდეც ჩამოდიან და გუდაური პანორამასაც უახლოვდებიან. რაჭაში მთლიანად გადაკეტავენ, მამისონის უღელტეხილს ჩამოდიან შოვთან, ქვერთთან და პერევისკენ გზად სოფელ ირსაც მიუახლოვდებიან. გეგმა უკვე დამტკიცებულია, ჩვენი ხელისუფლება კი ისევ დუმს. მოსახლეობას მოგონილი მეორე ფრონტი აშანტაჟებს და არაფერს ამბობს, რას დაუპირისპირებს ოკუპანტების ახალ გეგმას. შემთხვევითი არაა, რომ ამ რეპორტაჟში თქვენ ვერ იხილეთ ვერც ერთი პოლიტიკოსის საქმე. ისაა, რომ ჩვენ საოკუპაციო ხაზის გასწრებ შიდა ქართლის 6 სოფელი ორ დღეში მოვიარეთ და ყველა შემხვეთს ვკითხეთ, როგორ ცხოვრობენ და ვის აინტერესებს მათი გასაჭირი, და ყველა ადამიანი ამბობს, რომ მათი პრობლემებით არავინ ინტერესდება, არც ხელისუფლებიდან და არც ოპოზიციიდან. ცხადია, რომ 15-წლიანი ოკუპაციის 11 წელია უკვე მართლობაში იმყოფება ქართული ოცნება და ბუნებრივია მათი პასუხისმგებლობა ამ ადამიანებზე ზრუნვა, თუმცა ხელისუფლების წარმომადგენლებს ზრუნვის ნაცვლად კითხვებიც კი აინტერესებს, რომლებსაც ჩვენ სხვათაშორის ჟურნალისტებს ისე საოკუპაციო ხაზთან მცხოვრები ადამიანები გვაბარებენ.
ტყუილია, ტყუილია, დიდი ბოდიში ტყუილია არის, ჩვენ ყოველთვის დავდივართ საოკუპაციო ხაზზე. შეგიძლიათ ერთი წუთი რა დაწყნარდით, დამშვიდით, არ გეტყობათ რომ დაწყნარებული ხართ ჩვენ ყოველთვის, არამარტო აღმასრულებელი ხელისუფლების, არამედ საკანონმდებლო ასევე საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები ჩვენ ყოველთვის მუდმივად დავდივართ. როდის ბოლოს როდის იყავთ შეგიძლიათ? სამეგრელოშიც დავდივართ, აფხაზეთის მიმართულები და ასევე შეგიძლიათ მიმართულები. დიდი მადლობა. ჩი და ქართჩის ბოლოს საოკუპაციო ხაზთან. ჩვენ ძალისხმევას არ ვიშურებთ, რა თქმა უნდა, იმ უსამართლობის წინააღმდეგ რაც ხდება და რაც შეიძლება მოხდეს ყოველდღიურად, თუმცა ამის პარალელურად ჩვენ მშვიდობიანი პოლიტიკა მე დარწმუნებული ვარ, რომ მიგვიყვანს ჩვენი ქვეყნის გამთლიანება. ეს განცხადებები ხელისუფლების წარმომადგენლებმა გააკეთეს შენდესის ბრძოლის მემორიალთან დღეს, თუმცა ცხადია, რომ ოკუპანტების ახალი გეგმის შესახებ ისევ არაფერი უთქვამთ. არადა ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, ვინაიდან ჩვენი ქვეყანა არის ოკუპირებული და კიდევ ერთხელ ვაფრთხილებთ ქართულ ოცნებას, რომ ყველგან სადაც შეხვდებიან ამ საკითხს აუცილებლად დავსვავთ.